აუ, რა ნაძისხი გავა ეზეში. აუ, რა ფუჭკნა ხარ? მიშ, გადასხმა უნდა გაგიკეთო. აუ, კაი რა, ფხიზელი ვარ რა. მოდი, მოდი. აუ, მართლა არ მინდოდა რა ჯარისხა. შენ მიშა ხარ? დაახლოებით. ჩემი, როგორ მევასებოდა, იცი შენი თამაშები. მე კიდე აი აქ უნდა მეთამაშე. რა უნდა გეთამაშო? ფეხბურთი რა. აი რას აყურებ? უნდა დალია? არა მგონია. რა ფასია შამპანსკი ატო? ნახე ვინ მოგიყვანეს? არა და შეეძლო რა ეთამაშა რა. გაფლანგა რა მთელი თავისი ნიჭი რა. მე აღარ იყვება. გავიღალე რა. ეს პელე რა. ბაბუა ცოტა ედო თამაში. გაიცანი ეს ჩემი მეგობარია, ვუნდერკინდი. ვუნდერკინდი თუა შენთან რა უნდა? პრაქტიკაზე. სხვისი ტკივილი რომ ტკივარა და სხვისი სიხარული რომ უხარია, ეგ ამგონიებენ კაი კაცი. ეს ახალი წლის მოსვლა ყველას რატო უხარია? დღესასწაულია რა. ბონჟურ კაპიტან. რასაც დაიფიქრებ ცხოვრებაში და რასაც ამოირჩი პროფესიაში, იმას მიაწიფი რა. ეხა იცოდი არ შემარცხნია. აი მამიკო. 2 იანვრიდან კინოთეატრებში. ლირიკა. კარგი კინო დაგვებედოს.